ვიცი დრო დადგება და გამასამართლებენ ხოდა ვინმე სხვა არავინ ჩემი შვილები იქნება მოსამართლე მე კი ბსჯავდებული თავჩაღუნული თქვენ რა გონიათ დაცვაზე არ ვიფიქრე ვერა ვიყვან მე ჩემზე დამცველს სირცხვილი მტანჯავს ცეცხლივით დამწვ ალბათ მომისჩიან უადო სასჩელს პროკურორის როლში გამომეცხადა დრო კითხვები მომაყარა არც კი დამინდო მთხოვა დაბრუნება იმ ძვირფასი წლების თავის გასასამართლებლად ვერაფერი ვერს თქვი თვალი გადავავლე წამით ჩემ წარსულს ვიცი არაფერი აღარ შვერის წასულს მაგრამ მე მაინც მოვიჯერე გული ჩემ შვილებს არასოდეს არაკლდათ ფული დღედაღამე მათთან ვიყავი ფიქრებით თავდაუზოგავად შრომობდი ვითმენდი მათ ხმის გაგონებამ რამდენჯერ მიშველა დრო უცებ გამეპარა ჭაობში მითხრევდა წამართვა ჩემის ნანატრი დღენი შვილების მოფერება მათი ტკბილი ხმები წლების უნახავი შვილები როს ვნახე ისევ მინდოდა კვლავ პატარები სადღაც ვეძებდი და ვეღარსად ვერ პოვე მათი ტიკტიკა ენის ჩლიფინი საკუთარ თავთან წამით ჩავიკეტე ასოხს ვერ მცემდა ვეღარც სინდისი სასამართლოზე ვიცი ბევრი მოვა ჩემნაირ დღეში ჩავარდნილები სევდიან სახით უძილო თვალებით ამ ცხოვრებისგან გადაღლილები ჩემი არ ყოფნი და ეს რა დავინახე თითალ თქვენთაგანის კალთას ვემთხვევი თავი არ დახაროთ კარგად დაიხსომეთ ჩვენ დრომ გვიმსხვერპლა გმირი დედები